ყველა თქვენგანს უნდა ეამაყებოდეს, რომ ცხოვრობ საქართველოში და ამ ქვეყნის მოქალაქეა. ეს ხო ქართული ოცნების ერთ-ერთი ძირითადი გზავნილი მარნეულში მოსახლეობასთან შეხვედრისას კოალიციის ლიდერებმა კულტურის ცენტრში შეკრებილებს პოლიტიკური გაერთიანების პრიორიტეტები გააცნეს და ქვემო ქართლში არსებული პრობლემები განიხილეს. დღევანდელ შეხვედრაზე ასევე ცნობილი გახდა, რომ ოქტომბერში კოალიცია რეგიონში 1000-მდე დამკვირვებელს გაგზავნის. Ძალიან მდიდარი რაიონი უნდა იყოს და სოფლის მეურნეობის განვითარების ხარისხით ის უნდა იყოს ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაში. Ძალიან ბევრი პრობლემა აქვს მარნეულში გლეხობას დღეს და აი ამისი გადაჭრა სწორედ არის ერთ-ერთი პრიორიტეტი ქართული ოცნების. დღევანდელი შეხვედრა ჩვენთვის მაჩვენებელი იყო იმის, რომ გაცილებით უფრო გაბედულად შეიძლება გადავდგათ ის ნაბიჯები და განვახორციელოთ გეგმები.